ადამიანები ვიცი, რომლებსაც მედიკამენტებშიც კი არ ყოფნით და კვებაცხომ უნდა ადამიანს რა. გაოთხმატებული მაინც უნდა იყოს ჩემი პირადი აზრით ეს თანხა, რომ ჩავთვალოთ საარსებო მინიმუმად. დღესდღეობით ფასებსაც გადავხედავთ, არ არის საკმარისი რა. იმიტომ რომ ყველაფერი გაძვირებულია, დოლარის კურსი იწევს მაღლა, ეს იმპორტირებული რაც შემოდის პროდუქცია, საჭმელი, საყოფაცხოვრებო, ყველაფრის ფასი იწევს რა. 151 ლარი ეს დასაცინია ჩემი აზრით. რასაკვირველი არ არის საკმარისი, ძალიან ცოტაა. 47 ლარი და 25 თეთრი კიდევ რჩება. ვერ ხარჯა. ეს არის საკმარისი კი არა, აი რა ვთქვა. საერთოდ არც ითვლება თუ რაღაცა არის მინიმუმი. შეიძლება ითქვას არაფერი არ არის. ფასებიდან გამომდინარე დინარი ძალიან მინიმალური თანხაა, იმიტომ რომ ყველაფერი ძალიან ძვირიღის მარკეტებში, მაღაზიებში და ასე შემდეგ. არა, ვისთვის არ იქნება საკმარისი, ვისთვის უნდა იყოს საკმარისი? 151 ლარი ძალიან ცოტა. გორი არ არის საკმარისი. აი 300 ლარი მაინც უნდა იყოს ჩემი აზრით. ეხლა კომპეტენტური არა ვარ ამ საქმეში. საარსებოდ საკმარისია ერთი ადამიანისთვის, ალბათ. რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი. ეხლა ეს ჩემი აზრი არ არის, მარტო ჩემი აზრი, მე მგონი ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს ასე, იმიტომ რომ ამ 150 ლარით ელემენტარული, ეს ვთქვათ, მოცხოვნების დაკმაყოფილება ვერ ხერხდება, ხომ? საკმარისი არ არის. დაახლოებით უნდა იყოს 350 ლარი. თითო ადამიანს. როგორ არის საკმარისი? მაგათ კმარაც. ნამდვილად არ არის საკმარისი. შეუძლებელია ცხოვრება, ისე გაჭირდა. გაუსაძლესია, ხალხი საშინელ დღეშია. ხელფასები და შემოსავლები ძალიან ცოტა. ბევრად უფრო მაღალ სუნდა შეადგენდეს. არა, ნამდვილად არა, როგორ შეიძლება რომ იყოს საკმარისი? პენსიონერს და უბრალო ადამიანს მინიმუმ 10-15 ლარი დღეში აუცილებლად უნდა ქონდეს, რომ უბრალოდ იცხოვროს.